პირველი სქესობრივი აქტის დროს არ არის აუცილებელი იყოს სისხლდენა. ბევრს წარმოუდგენია, რომ საქალწულე აპკი არის ქსოვილი, რომელიც მთლიანად ფარავს საშოს შესასვლელს და ამიტომ პირველი სქესობრივი აქტის დროს ხდება მისი დაზიანება და სისხლდენა გარდაუვალია. სინამდვილეში საქალწულე აპკი წარმოადგენს თხელ მემბრანას, რომელიც განლაგებულია საშოს შესასვლელში და ის მთლიანად არ ფარავს მას. ის რომ მთლიანად ფარავდეს, მაშინ შეუძლებელი იქნებოდა მენსტრუალური სისხლის გამოსვლა გარეთ. თუ საქალწულე აპკი არის ელასტიური, ამ შემთხვევაში შეიძლება ის გადაიჭიმოს და არ მოხდეს მისი დაზიანება და შესაბამისად არ იქნება სისხლდენა. ასევე შეიძლება მოხდეს დაზიანება, მაგრამ ეს არის ინდივიდუალური, შესაძლოა დაზიანება არ იყოს დიდი, იყოს მცირე და ამავე დროს იქ არ იყოს სისხლძარღვი, რომელიც გამოიწვევს სისხლდენას.